ეგრე ავტობუსს ველოდები, მანამდე მოგიყვებით ჩემმა შვილებმა პირველივე დღეს რისი ყიდვა მთხოვეს ბარსელონაში და ეს არის ლაბუბუ. მე მართლა ვერ ხვდები ეს მახინჯი თოჯინა რატომ შეიძლება ვინმეს და განსაკუთრებით ბავშვებს მოსწონდეს, მაგრამ როგორც გავიგე, საკმაოდ ისეთი ტრენდული სათამაშო ყოფილა ამასაკის ბავშვებში. მოღოლ თქვენი ჭირიმი ახლა ძალიან გთხოვთ, ნუ დაიწყებთ საუბარს დემონებზე, მასონებზე, დიფსთეითებზე ლაბუბუსთან მიმართებაში. ჩვეულებრივი მახინჯი თოჯინაა და მეტი არაფერი. ისევე როგორც ჩვენს ბავშვობაში იყო ძალიან ბევრი მახინჯი თოჯინები. ხო და მოკლედ დიდი ით რა ქვია, ზარზე იმით იყიდეს ეს ორი ცალი ლაბუბუ. სპეციალურად გადავიღე სათამაშოების ის მაღაზია ბარსელონაში, სადაც ლაბუბუ შეძენაა შესაძლებელი და სადაც ამ ტრენდულ სათამაშოზე რიგი პირდაპირ ქუჩიდან იწყება. ადამიანები ლაბუბუს რიგში. ცოტა მომშივდა. და რაც შევჭამდი ამაქან თუ არა ბოკადილიოს. მოკლედ ბოკადილიოს ესენი ეძახიან ჩვენებურ ბუტერბროდს ხამონით, ყველით და ასე შემდეგ. და საკმაოდ გემრიელია..